ოზურგეთში ფოლკლორის ცენტრის საბავშვო ფესტივალი მომავლის ხმები გაიმართა. სალოტბარო სკოლების ყოველწლიური ფესტივალი მომავლის ხმები გურიაში 3 დღის მანძილზე იმართებოდა. ფესტივალში მონაწილეობა საქართველოს სხვადასხვა ქალაქების სალოტბარო სკოლებიდან 200-მდე მოსწავლე მიიღო. ოზურგეთის ფოლკლორის ცენტრში კონცერტები გაიმართა, სადაც მონაწილეებმა ერთმანეთს და მაყურებელს საკუთარი კუთხის ტრადიციული სიმღერა გალობის ნიმუშები წარუდგინეს. შეკვეთილში ბავშვებისთვის სხვადასხვა აქტივობა გაიმართა. მოეწყო ფილმის ჩვენება, გარჩევა, ფოლკლორის ცენტრის დირექტორმა კი მასტერკლასები ჩაატარა. ესეთი აქტივობები რა თქმა უნდა ძალიან კარგია ჩვენთვის, რადგან ანუ პირველ რიგში რაც თავარია, ერთმანეთს ვუზიარებთ სხვადასხვა კუთხის, ანუ ქართულ ტრადიციულ სიმღერასა და გალობას, და მეორე მხრივ იმიტომ არის კარგი, რომ ანუ ერთმანეთს ვიცნობთ ვერთობით, მღერით და ასე შემდეგ. 2019 წლიდან არის ეს ფესტივალი გახსნილი. წინა წელს პანდემიის გამო არ იყო და ვერ მოახერხეთ გაქმოსვლა. ბედნიერი ვარ ჩემ მეგობრებთან ერთად, დროს რო ვატარებ და კარგია რა. 12 სკოლა ყავს 3 დღის განმავლობაში მონაწილეობს, არის კონცერტები, ერთმანეთს გაცნობა, შემდეგ რა სპორტული თამაშები. და ვფიქრობ, რომ ეს ფესტივალი ნელ-ნელა ფეხს მოიკიდებს, უფრო გაძლიერდება, უფრო პოპულარული გახდება და იმედი გვაქვს, რომ გაიცათ თუ არა რამოდენიმე წელიწადში ყველა სალოტბარო სკოლა მიიღებს მონაწილეობას.